Vis mis sentit, Hmas Hualram sa parlamento archonebit ardebodes, eronul democratiul institutis mirchat arebuli culevice de gebinam de nimenati la gaiho. Culevici organizație politico sebis mimart mosahle obistamok idebulebeptaner, tatimitat sta interesatura azrisaria nisini institute bismusha obișe sa hepce de gebism tower accent of chenisi ujeti dan gaiget. Მთავრობის საქმიანობას გამოკითხულთა 64% ცუდად, კარგად კი 30% აფასებს. 5% ხელისუფლების მუშაობის შესახებ კითხვაზე პასუხი არ აღმოაჩნდა. Ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის მიერ ჩატარებული კვლევის თანახმად ხვალრომ საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს, მართველ პარტიას ხმას გამოკითხულთა 20% მისცემდა. 13%-იან მხარდაჭერას ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მოიპოვებდა, 8% კი არჩევანს ევროპულ საქართველოზე გააკეთებდა. ლეიბორისტულ პარტიას 5% ენდობოდა, ხოლო პატრიოტთა ალიანსს 4. NDI-ის თანახმად 12%-მა არიცის, ვის სასარგებლოდ მიიღებდა არჩევნებში მონაწილეობას. Გამოიკვლიეს პოლიტიკოსების მიმართ მოსახლეობის დამოკიდებულებები. Როგორც აღმოჩნდა, გამოკითხულთა უმრავლესობა ხელისუფლების ლიდერებიდან ყველაზე დადებითად კახა კალაძის საქმიანობას აფასებს, ყველაზე ცუდად კი სალომე ზურაბიშვილის. Დედაქალაქის მერი 34%-ს მოსწონს, ამდენივეს დავით ბაქრაძე. ბიძინა ივანიშვილს დადებითად 17% აფასებს. Მის მიმართ უარყოფით დამოკიდებულებას კი გამოკითხულთა 49% გამოხატავს. Ამდენივეს არ მოსწონს სალომე ზურაბიშვილი, რომლის მართ სიმპათიებით მხოლოდ 13%-ია განწყობილი. 34%-ს არ მოსწონს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია. მიხეილ სააკაშვილს კი გამოკითხულთა 26% აფასებს დადებითად, 39% კი ნეგატიურადაა განწყობილი. NDI-ის ინსტიტუტების მუშაობის შესახებ მოსახლეობის აზრიც გამოიკვლია. აღმოჩნდა, რომ გამოკითხულთა 40%-მა პარლამენტის მუშაობა შეაფასა ნეგატიურად. საკანონმდებლო ორგანოს შემდეგ ცუდად სასამართლოს მუშაობა შეფასდა. ეს გამოკითხულთა 31%-მა თქვა. 15%-ის მიერ ცუდად შეფასდა პოლიციის მუშაობა, ხოლო 9%-ის მიერ საქართველოს ჯარი. Ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის მიერ ჩატარებული კვლევის თანახმად მართლმადიდებლური ეკლესიის საქმიანობას გამოკითხული მოსახლეობის 10% ცუდად აფასებს, 37% კარგად, ხოლო 12%-მა კითხვაზე პასუხისაგან უარი განაცხადა. კვლევის მიხედვით ეკლესიის რეიტინგი ივლისის შემდეგ 14%-ით შემცირდა. Გამოკითხული მოსახლეობის 53%-ის აზრით საქართველო არასწორი მიმართულებით ვითარდება. მხოლოდ 19% მიიჩნევს, რომ ქვეყანა სწორგზაზია. 59% კი ფიქრობს, რომ საქართველოში დემოკრატია არ არის. ეს მაჩვენებელი 2010 წლის შემდეგ 46%-ითაა გაზრდილი. Ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის მიერ ჩატარებული კვლევის საველე მუშაობები 2019 წლის 19 ნოემბრიდან 13 დეკემბრის ჩათვლით მიმდინარეობდა. Სულ 2180 ადამიანი გამოიკითხა. Საშუალო ცდომილების ზღვარი 1.9%-ია.